გამარჯობა. ეს ნინია. მე კი მისი დედიკო ვარ. ჩვენ გთავაზობთ ნატიფი მოტორული უნარების განმავითარებელ სახალისო აქტივობას, რომელიც არ მოითხოვს წინასწარ ხანგრძლივ დაკიქმას ან განსაკუთრებული მასალის მოძიებას. ამ აქტივობისთვის დაგჭირდებათ დანა, სპაგეტის რამდენიმე ღერი, ერთი ან რამდენიმე სახის ისეთი მაკარონი, რომელსაც ხვრელები აქვს, და ვაშლი ან კარტოფილი. ან ნებისმიერი სხვა რამ, რაც სპაგეტის ხერს ვერტიკალურ მდგომარეობაში დაიკავებს და უსაფრთხო იქნება ბავშვისთვის. მაგალითად, პატარა ცომის გუნდო, გრუბელი ან პლასტელინი. დასაწყისისთვის ვაშლისგან მოჭერით ბრტყელი ნაჭერი და მოათავსოთ ბავშვის წინ. აუხსენით ან აჩვენეთ, თუ როგორ ჩაარჭოს სპაგეტის ხერები ვაშლში ვერტიკალურად. თუ ბავშვს დამოუკიდებლად ჩარჭობისას უტყდება სპაგეტის ხერები, ხელის ხელზე მოკიდებით დაეხმაროთ შეასრულოს აქტივობის ეს ეტაპი. თუ ბავშვის ნატიფი მოტორული უნარები ჯერ კიდევ განვითარების ფაზაშია, ჩააჭეთ მხოლოდ რამდენიმე სპაგეტის ხერი, ისიც ერთმანეთისგან მოშორებით. შემდეგ მიუთითეთ ბავშვს, რა მიმართულებით უნდა ჩამოაჭოს მაკარონების სპაგეტს ან თავად აჩვენეთ. თუ ბავშვს უჭირს მაკარონების ჩამოცმა, შეგიძლიათ გამოიყენოთ სიტყვერი მინიშნებები ან ფიზიკური დახმარება. დაუჭერთ სპაგეტი მეტი სიმყარისთვის ან ხელი ხელზე ჩაჭიდოთ და ერთად ჩამოაცოთ. ამ პროცესში ბავშვი სწავლობს საკუთარი ძალის გაკონტროლებას, იმისათვის რომ სპაგეტი არ გადაიხუნოს ან არ გაუტყდეს, რაც მას ეხმარება იმპულსის კონტროლის გაუმჯობესებაში. ასევე ეს აქტივობა ეხმარება ბავშვს თვალისა და ხელის კოორდინაციის უნარის განვითარებაში და შეხებითი შეგრძნებით სტიმულაციის მიღებაში. ამიტომ მიეცით ბავშვს მაკარონების თამაშის უფლება. თამაშისას ყურადღება გამახვილეთ და აღწერეთ, თუ როგორი ფორმისაა მაკარონები. ასევე დაითვალეთ და დაახარისხეთ ისინი. შეგიძლიათ რიგრიგობით ითამაშოთ, რაც ბავშვს რიგის დაცვას ასწავლის. აქტივობის მიმდინარეობა სახალისო უნდა იყოს როგორც ბავშვისთვის, ისე ჩართული სხვა პირისთვის. შეაქეთ ბავშვი თითეული წარმატებით განხორციელებული ნაბიჯისთვის ან მისი მცდელობისთვის. ბავშვის შესაძლებლობების გათვალისწინებით შეგიძლიათ გამოიყენოთ ამ აქტივობის ალტერნატიული ვარიანტები. სპაგეტი შეგიძლიათ ჩაანაცოთ საწრუპებით, მსხვილი ძაფით ან თასმით. სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ მაკარონები შეღებოთ საკვებისთვის განკუთვნილი საღებავებით, რომლებიც უსაფრთხოა ბავშვებისთვის, და შექმნით ყელსაბამები ან სხვადასხვა სამკაული.